ათწლეულების მანძილზე დაგროვებული საყოფაცხოვრებო ნარჩენები. კატასტროფამდე მისული ეკოლოგია. დეგრადირებული ლანდშაფტი. დაბინძურებული მდინარეები, ხევები. უმძიმესი პრობლემები, რომელიც ნარჩენების მართვის კანონმდებლობისა და სტრატეგიის არარსებობამ გამოიწვია და რომლის წინაშე ადგილობრივი მუნიციპალიტეტებიც უძლურნი იყვნენ, რადგან დაფინანსება არ ჰქონდათ. ხარი ნარჩენების მართვის სისტემის არარსებობის გამო ადგილი ჰქონდა ნაგავსაყრელების არასწორ მართვას. საყოფაცხოვრებო ნარჩენების შეგროვება, ტრანსპორტირება და განთავსება ხორციელდებოდა ყოველგვარი ნორმების დაცვის გარეშე. შემოუღობავ ტერიტორიებზე გადაადგილდებოდნენ შინაური ცხოველები, რომლებიც ასევე უარყოფით ზეგავლენას ახდენდნენ ადამიანის ჯანმრთელობაზე. აი მოწამულია სარღონელი და მამკვდარა. ზღვის ბევრზე მამკვდარა, ზღვის ბევრზე მამკვდარა. უკონტროლო წვის შედეგად დაბინძურებული ჰაერი და აგრეთვე ნაგავსაყრელიდან გაზური ემისიები ადამიანის ჯანმრთელობასა და გარემოს დიდ საფრთხეს უქმნიდა. დახურული ფანჯრებიც რო იყო ზღამი, ბევრჯერ ისე შეუწუხებია, რომ გამღვიძებია რა ვიცი, რაღაც საშინელი ყრალის უნდა. თავის ტკივილს იწევს, ზოგჯერ გულის რევის შეგრძნებაც არის. შექმნილ ვითარებასთან ბრძოლა 2012 წელს დაიწყო, როდესაც საქართველოს მყარი ნარჩენების მართვის კომპანია შეიქმნა. კომპანიის 100%-იანი წინასწარმეტყველი სახელმწიფოა, რომელიც მართვის უფლებით საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს გადაეცა. კომპანია მყარი საყოფაცხოვრებო გადანაკრების პოლიგონების მართვას ახორციელებს მთელი საქართველოს მასშტაბით, ქალაქი თბილისისა და აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის გარდა. განისაზღვრა კომპანიის მისია, ქვეყნის რეგიონებში მყარი საყოფაცხოვრებო ნარჩენების მართვის შესაბამისი სტანდარტების დანერგვა და ასევე კომპანიის მიზანი, არსებული მუნიციპალური ნაგავსაყრელების მართვა, ეტაპობრივი დახურვა და ახალი ევროსტანდარტების შესაბამისი რეგიონული ნაგავსაყრელების და გადამტვირთი სადგურების მშენებლობა. დღეისათვის დასრულებულია 28 პოლიგონის კეთილმოწყობისა და რეაბილიტაციის სამუშაოები. ასევე 13 მყარი საყოფაცხოვრებო გადანაკრების პოლიგონების დახურვის სამუშაოები. მუშაობა შეუდექით 2013 წლიდან. ჩვენს მართვაში 53 მუნიციპალური პოლიგონი იყო. ჩვენი ფუნქცია შემოიფარგლება მხოლოდ ნაგავსაყრელების მართვით მუნიციპალიტეტებში. ჩვენ მართავთ მთელი საქართველოს მასშტაბით მუნიციპალურ ნაგავსაყრელებს, გარდა აჭარის ავტონომიური რესპუბლიკისა და თბილისისა. ჩვენ მოკლევადიან გეგმებში განსაზღვრეთ ძირითადი მიმართულება, რომ არსებული მდგომარეობა გაგვეუმჯობესებინა, ის პოლიგონები, რომელიც წლების განმავლობაში იყო დაუცველი და მიუხედავი, შესაბამისობაში მოგვეყვანა, განისაზღვრა პროექტის მიმართულებები და ჩავატარეთ კეთილმოწყობის სამუშაოები. ახალი ანენარჩენების კოდექსის შესაბამისად განისაზღვრა, რომ ყველა არსებული ნაგავსაყრელი 4-დან 8 წლის განმავლობაში რისკების შეფასების გათვალისწინებით ეტაპობრივად უნდა იყოს. აქედან გამომდინარე, ჩვენ შეუდექით ამ სამუშაოებს და ის მაღალი რისკის ნაგავსაყრელების პროექტები შემუშავდა და დაახურეთ უკვე დღეს მომარაგებით 13 ნაგავსაყრელი პოლიგონი, რაც შეეხება გრძელვადიან სტრატეგიას, განისაზღვრა ასოცირების ხელშეკრულების ხელმოწერასთან ერთად იქ არის პარნარჩენების ევროდირექტივები, რომლის შესაბამისად ქვეყნის მასშტაბით აშენდეს უკვე რეგიონალურ ჭრილში ნაგავსაყრელები, რომელიც შეესაბამება იმ ევრო და საერთაშორისო სტანდარტებს. ახალი და განახლებული ნაგავსაყრელები კომპანიამ ერთიან სისტემაში მოაქცია და მის მართვას 9 რეგიონული ოფისი ახორციელებს ცენტრალურ ოფისთან კოორდინაციით. ყველა ოფისი სათანადო ინვენტარითა და სატრანსპორტო საშუალებებით აღიჭურვა. ამას ხელი შეუწყო იმ გარემოებამ, რომ მყარი ნარჩენების მართვის კომპანიის დაფინანსება 2013 წლიდან მნიშვნელოვნად გაიზარდა და იმავდროულად საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებთან თანამშრომლობაც გაფართოვდა. გერმანიის განვითარების ბანკის მხარდაჭერით ქუთაისში ძველი ნაგავსაყრელის დახურვის და ახალი ევროსტანდარტების შესაბამისი რეგიონული ნაგავსაყრელის მშენებლობის პროექტი დაიწყო. პროექტის დასრულება 2018 წელს იგეგმება. ძირითადი დონორები არიან ჩვენი პარტნიორები, უცხოური საფინანსო ინსტიტუტები, ეს არის გერმანული განვითარების ბანკი და ევროპის და რეკონსტრუქციის ბანკი, რომელიც ეგიდითაც მიმდინარეობს ეს პროექტები.
ეს ორი პროექტი უკვე აქტიურ ფაზაშია შესული. Стратегия განისაზღვრა ისე, რომ რეგიონებში დაახლოებით საქართველოს მასშტაბით 8000 ევრო სტანდარტების შესაბამისი ნაგავსაყრელი მოეწყობა და ყველა არსებული ნაგავსაყრელი აი გაწერილ ვადაში 4-დან 5 წლის ვადაში დაიხურება. ასევე მოეწყობა გადამკვეთი სადგურები, რომლებიც ამ ცენტრალურ ნაგავსაყრელთან დაკავშირდებიან გადატვირთული ნარჩენით. ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის და შვედეთის საერთაშორისო განვითარების სააგენტოს ფინანსური მხარდაჭერით მყარი ნარჩენების მართვის კომპანია კიდევ ერთ პროექტს ქვემო ქართლში ახორციელებს, რომელიც ახალი ნაგავსაყრელის მშენებლობას და ძველების დახურვას ითვალისწინებს. პროექტი ასევე 2018 წელს დასრულდება. ასევე წინასწარ ტექნიკური ეკონომიკური კვლევა მიმდინარეობს გერმანული საკონსულტაციო კომპანიის მიერ კახეთისა და სამეგრელო ზემო სვანეთის რეგიონების ახალი საერთაშორისო სტანდარტების რეგიონული ნაგავსაყრელის მშენებლობის პროექტის ფარგლებში, რომელიც ასევე ძველი ნაგავსაყრელების დახურვასა და ახლის მშენებლობას ითვალისწინებს. მასშტაბური ნაგავსაყრელი ექსპლუატაციაში 2019 წლიდან შევა. პროექტს მთლიანად გერმანიის განვითარების ბანკი KfW აფინანსებს. ასევე მიმდინარეობს დონორებთან მოლაპარაკება საქართველოს სხვა რეგიონებში ახალი ევრო სტანდარტების შესაბამისი ნაგავსაყრელების მშენებლობისთვის. ცხოვრობ ნიგერიას ტერიტორიაზე აგერ უკვე 30 წელია. ამ 30 წლის განმავლობაში, რა თქმა უნდა, ძალიან შეწუხებული ვიყავ მთელი ეს ეგი ტერიტორია. ფანჯარას ვერ ვაღებდი წვირო, ვერანაირად ეს ფანჯრის გაღება არ შეიძლებოდა. შემოდიოდა ეს ნაგავსაყრელის დამწვავი, შეუძლებელი იყო ჰაერის მოსვლა თქვა და ავკეტავდით ფანჯებთან, როცა გადაივლიდა მე და გავაღებდით მე. ორი წელია თუ რაცაა დაუშვათ, გაკეთდა ეს ნაგავსაყრელი და მართლა გასაკვირია. აი პირველ შეხვედრაზე მე ვთქვი, რომ რა ნახა ჩემო თვალებმა. ეს ნაგავსაყრელი გასუქთავდა ყველაფერი. ოჯახებში ჩაულებივართ ვაღეთ ფანჯრებს უკვე. ეზოში თავისუფლად ვჯდებით. ის საშინელი გამონაბორკი და ეს საშინელი სული აღარ არის და ეს დაიწმინდა ჰაერი. ყარი ნარჩენების მართვის კომპანიის მიერ ჩატარებული სამუშაოების წარმატებას ხელი შეუწყო როგორც საერთაშორისო თანამშრომლობამ, ასევე საზოგადოებრივმა აქტივობამ და ჩართულობამ კომპანიის მიერ განხორციელებულ ღონისძიებებში, რაც მოიცავდა სახელმწიფო სტრუქტურებთან და არასამთავრობო ორგანიზაციებთან ერთად ქვეყნის მასშტაბით დასუფთავების, ხეების დარგვის თუ საქველმოქმედო აქციებს.